საღამო მშვიდობის დიახ, 2580 ტირაჟის დროც მოვიდა 19:45 წუთი. რა თქმა უნდა, მეგობრებო და ონლაინ პლატფორმა გვეთმობა ჩვენ მეგობრებო. ახლა რაღაც უნდა ჩამოვთვალო და კარგად მომისმინეთ. ესე იგი, ემი, გრემი, ოსკარი, ოქროს გლობუსი და ტონი. მსოფლიოში სულ 13 ადამიანია, ვისაც ეს ხუთივე ჯილდო აქვს. დღეს ერთ-ერთი მათგანის დაბადების დღეა. ვუპი გოლდბერგი დღეს 70 წლის გახდა, მეგობრებო, უნიჭიერესი კომედიური ჟანრის მსახიობი, პროდიუსერი და ტელეწამყვანი. დიახ, ეს ხუთივე ჯილდო აქვს მას, ისევე როგორც დანარჩენ 12-ს. ესე იგი 13-ნი არიან სულ. მიულოცოთ ვუპის 70 წლის იუბილე და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ დღევანდელი 2580-ზე გათამაშება ლოტო 535 ოქროს ბურთისა, 193.000 ლარზე მეტი რომ არს. ჯეკპოტი და 10,000 ლარზე მეტი რომ არს, მეორე კატეგორია, აბა, ნახოთ რა მოხდება. 3, 2, 1, აბა. დიახ, აღარაფერს აღარ ვეუბნებით, ზოგჯერ გვისმენს, ზოგჯერ არ გვისმენს. მოკლედ, ქარი დაღუბერავს, ახლა უფრო გაძლიერდება და ხუთი ბურთი ყველა ვარიანტში ჩამოგორდება და ნახოთ იქნებ ოქროს ბურთმაც ინამუსოს და თავისი ძალებით შეძლოს და მოიგოს ერთ-ერთი შერკინებათაგანი, რომელიც პირველმა 12-მა მოიგო და ჩამოგვიგორდა 12 2580 ტირაჟი გავხსენით ბურთით 12. მეორე ბურთს ველოდებით, ნახოთ აბა, ნახოთ ვინ რომელი ხარ მან? ერთიანი ხარ შენ? ჩამოგორდი. კი ბატონო, ერთიანი, კი ბატონო. პირველი 12 და 1 გვაქვს უკვე მეგობრებო, ორი ბურთი ცნობილია, მესამე ბურთი ყველა ვარიანტში ახლა იქნება. და მესამე ბურთი არის ორი სამიანი ერთად რომ არის და არის 33. პირველი, მეორე, მესამე ბურთებში ერთიანიც არის, ორიანიც არის და სამიანიც არის. ნახოთ აბა მეოთხე ბურთში ოთხიანი იქნება თუ არა. აბა რა, ორი ორიანი ჩამოგორდა, შესაბამისად არის 4, მაგრამ ბურთზე არის 22 მეგობრებო, მეოთხე ბურთი არის 22 და აბა რა იყო ეხლა ეს ბოლოში ხუთიანს ველოდებოდით რაღაცა რომელიმე ხუთიანს, მაგრამ ჩამოგორდა 18. 18-მა დაასრულა საბოლოო კომბინაცია და მოდით გადავიმეოროთ ყველამ ერთად. წავიდა 12, 1, 33, 22 და 18. 12, 1, 33, 22 და 18 შედეგებს ველოდებით მეგობრებო, მანამდე ლოტო წერტილი ჯი არ დაგვავიწყდეს ხვალ პარასკევია, ორი ლოტოს ამბავი გვაქვს და იცით რომ ჩვენი ონლაინ დასრულების შემდეგ ერთ საათში უკვე რუსთავი 2-ზე ხვალ გაიმართება 6.42-ის მორიგი ტირაჟი და შეგიძლიათ ლოტო წერტილი ჯიზე ონლაინ შეიძინოთ, რა თქმა უნდა, მისი და ჩვენი ბილეთებიც და ასევე ძალიან დიდი გართობის სამყარო გელოდებათ ლოტო წერტილი ჯიზე და ჩვენი YouTube არხიც გამოიწერეთ, არაფერი იქნება, კარგი იქნება ნამდვილად ასე. 703 გამარჯვებული ყავს. მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ორ ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი დღევანდელი. ასეთი ამბავი იყო დღეს, ხვალ პარასკევია, აბა ყველას მოგება.